სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, რომ ქვეყანაში შემოსული რუსეთის, ბელორუსისა და სხვა უცხო ქვეყნის მოქალაქეები საქართველოს უსაფრთხოებისთვის რისკს არქმნიან. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ქვეყანაში არსებული უსაფრთხოების გარემო სრულ კონტროლს ექვემდებარება, ამბობენ სუსში. უწყება ირწმუნება, რომ ყველა საჭირო ღონისძიებას აქტიურ რეჟიმში ატარებს, რათა შესაძლო რისკები და გამოწვევები მინიმუმამდე შემცირდეს. მათივე ინფორმაციით, ქვეყანაში შემოსულ პირთა რაოდენობა გასული წლების ანალოგიური პერიოდის სტატისტიკას არ აღემატება. Yeah.